მოკლედ ვიყავით ბადიშთან, წამოვიღეთ გურული სუნელი და ძალიან სასიამოვნო სოუსები. ახალტყემას კი ვხარშავ ხა მე ჩემთან. და ახალტყემას ისე არაფერი არ უხდება, როგორც ახალი კარტოფილი. და ახალი კარტოფილი არ მინდოდა ბაზარში მეყიდა. ამიტომ ეხა გავული ჩემ ბიძაშვილს, ჩემ სიძეს, ავთანდილს გრილი რო გავაკეთეთ წინა ეპიზოდებში გექნებათ ნანახი და იმას აქვს სათბური და აქვს კარტოფილი. მითხრა მაქვსო აგერ მოდიო და წაიღე რამდენი გინდაო და მივალ და პატარას ამოუჩიჩირი და ახალი ტყემალი, ახალი კარტოფილი, კაი პური, კაი ყველი და კაი იქნება. აჰა, ჩამოუხსნიათ უკვე. თო მოიხარშა და ვერ დავდებ ამას.